ამერიკაში ოპიოიდების მოხმარება უპრეცედენტო მასშტაბს აღწევს. ამ ჯგუფის კივილგამაყუჩებელი მედიკამენტები აფთიაქში ექიმის რეცეპტით გაიცემა და ის პაციენტს ნივთიერებაზე დამოკიდებულს ხდის. ნიუ-იორკის უნივერსიტეტში დამოკიდებულების მოხსნისთვის შემუშავებულ რამდენიმე პრეპარატს აკვირდებოდნენ. აფთიაქში გამოწერილ ოპიოიდის ჯგუფის ტკივილ გამაყუჩებელზე დამოკიდებული ამერიკელების რაოდენობა 2 მილიონ ნახევარს აჭარბებს. ბევრი წამლის გამოლევის შემდეგ ჰეროინზე გადადის. დამოკიდებულების მკურნალობისთვის გათვალისწინებული ყველაზე მეტად გავრცელებული მედიკამენტები, რომელთა შორისაა სუბოტექსი, თავადაც დამოკიდებულებას იწვევს. მეცნიერები შედარებით უსაფრთხო და ეფექტური პრეპარატების შექმნას ცდილობენ. ასეთია ნალტრექსონი, რომელიც ვივიტროლის სახელით იწარმოება და ახალ მიმართულებას წარმოადგენს. მაგრამ კურნალობის დაწყებამდე პაციენტი ოპიოიდებს საერთოდ აღარ უნდა იღებდეს. Naltrexone is a opiate blocker. Naltrexone opioids blockaus da mkurnalobis daqeba kholod egretsodebuli detoksikatsiis shemdeg sheizleba. Preparati ushualod damokidebulebas arxsnis, aramed narkotikis gareshe periodis gakhangrzilivobas, migtseulis shenarchunebas ekhmareba. Dasatsqishi rotsa arajansaghi opioidisgan damokidebuleba bolomde mokhsneli araris, upro buprinorphins unishnavt, romlis migeba tvidan tvemde qovoldghiurat sheizleba srul gamojansaghebamde. Sanam opioidisgan ორგანიზმის სრულად არ გაიწმინდება. ჯოშუალი და მისი კოლეგები ნიუ-იორკის უნივერსიტეტში სამეცნიერო კვლევას უძღვებოდნენ, რომელშიც ოპიოიდზე დამოკიდებულების მქონე 570 ზრდასრული პაციენტი მონაწილეობდა. დეტოქსიკაციის პერიოდში მათ ყოველდღიურად ბუპრინორფინის აბებს აძლევდნენ. მკურნალობის დასრულების შემდეგ კი ნალტრექსონის 6 თვიურ ინექციას უკეთებდნენ. Over the course then of opioidebis igive opiatebis khelakhla mokhmarebis tavidan atsileba shevzelit 6 tvis shemdeg ambulatoriuli mkurnalobis pirobebshi patsientebis umravlesoba gadarcha da tavs uket gdznobda მაგრამ მონაწილეთა 25%-მა ორგანიზმის ოპიოიდებისგან გაწმენდის დეტოქსიკაციის პერიოდი ბოლომდე ვერ მიიყვანა. ამიტომ მათ ნალტრექსონის ინექცია აღარ დაენიშნა. პაციენტების 6%-მა მკურნალობის დაწყებაც კი ვერ შეძლო და ისინი ბუპრინორფინის აბების გარეშე დარჩნენ. მკვლევარები ფიქრობენ, რომ ეს პრეპარატები შედარებით უსაფრთხო და გაცილებით ეფექტურია. მკურნალობის მასშტაბის გაზრდის შემთხვევაში მათ იმედი აქვთ, რომ გაცილებით მეტი სიცოცხლის გადარჩენას შეძლებენ.